Մաշտաց բրունդեմիտ, պիրդապիր ետև չէ բրունդեմիտ, իսկ չեն կոլգաստան էրտած ամջերատուկը, կոբայի նասարի ձայիքն է, չոյնիս տումարի կոբայի նասարի ձայիքն է, Բիլետև տեն դա կավշիրեմիտ, իմ տորոտ գեզ գարձել դա ուկ է ինպորմացիա դա պրինցիպ շկադրևից արսևոս, դա գուշեմատքյուարից ռոմելից մի սուլիա դա ուկ է դգեբա սիեբի, ադգենեն գուշեմատքյուարեմի Չայն թույսաց հաղաց գավորև ուլիք ձնովամաք համ սուպերթասիս բիլատերս նանդակավ շիրև, երդի Միխարի ամ Սիամոն ես որ եսետի ինտերեսի ամ մաչիս մի մարդ, թպիլիշ կամաց որոլի դա մեր որեիս աժիոտաժի, արնախուլի Դա կալխի է, դավագույան է, ուբրոտ սիև է գողոտա, ես է ուտկամտ, եկրով, ովել որսահաչի էրտխել, ամովիկ իտխավ տամսի ասո, բինց արիքն է, որի սահատի շենտակով, կադայինատվով բոլոշու, անս այրտոտ ամովար դեպը ամսի Ալբատ իկինան գատմոյին է սլումեն է, կորդինիր է բուլատ մուշան։ Ալբատ ծալկ է իկատ էրդի բանակի ակետև սանսիաս, ակետ մեր որետա բոլոս ճամիրայիքն է վերգետով։ Իվատոնում։ Վերգետով թողում տավարիարով այս արիղոս, արեղուլով արիղոս, էքսեսեբի արմողտես ռամետա, Ումթավրեսի թեմա, ռոտեսաց կիտեղ ուպրո գայիս դեպա խալխիս տա գուշեմատ կրիս նա կադի մակսիմավորը չէ շերեցատոնով պիրոխորուս էրտմանեց են պատևի, դա շեսավամիսատ վինմի արդազարալ դես, ադգան ծարմովուտգենելի Հալիդան մեկ իտեղ էտքը գան մեր որդեպիրով պեղբուրծ պետերացիա շերստեղա մակսիմավորած շե ուգնաս իս այուցիլ է բելի պիրովեպի ռիկշիմ դգոմ ադամիանևց խալաստա զեկած բունևրիվիա ես խոտապելի Այուցիլ է բլատ։ Իմ է դիա կաբալա շիրոգործ մոյիքցնան։ Թունցա առամ, եմ այնց հրմատ ամստամ ջերակ արդվելի գուշեմատ կյուրևիցրով առանայր ինսիդենտ էպս տա եկսեսեպ սիկատգիլի արեքնեմադա Գուշինդելի դղեց, ալիան ծուդի դղեգամոտ գա, կարտուլի պեղբուրդիստույիս, ալիան ծարումատեպելի դղեգամոտ գա, բեորի շեպասելամովիսմին է, բեորի իտկա, բեորի դայից էրա, բեորի աբրալեպ սիմասրո պեդրացի կուշին գամույթիշա էրոս արբիլս։ Ոտ դավիցկապ հերտի կվիրիղ ծինանդել է ամբեպետ, ապսոլտուրատ սապիրիս պիրոտ գեիղով, ոլապեր դայիցկով չոգբուրդել բասիլաշվիլիս գամարջվեպետ, թու աղսոս, Ուրոտ խոյլամ նավդույատ օպտեմենց որատ ուղի խավիտ գանցխովել է առավին արձ արմոյի դգենդա, արձտուեն, արձմե, արձքոմ ագիտու, գուշնդելի դղե եսը չապլավ դեպոտա կարտուլի պեղուրդություս, կարտուլի կլուբ է բիսպիս
რისი შედეგია ეს? პირველ ყოვლისა ალბათ აი კლუბების არასწორი მუშაობის შედეგია და მომზადების დონე ქართული ფეხბურთელების და კლუბში არასწორი დაგეგმილი სტრატეგიის, განვითარების სტრატეგიის. კი, მაგრამ ნახე შედეგი. კი ბატონ, კობა, მაგრამ მე მაინც ეხა ნაწილობრივ მინდა რომ შეგედავა ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოდი დავიწყოთ ესე, დინამოს ხავს გეგუჩაძე, მთავარი მწვრთნელი, ცხინვალს ხავს კაჭარავა, მთავარი მწვრთნელი, და ბათუმის დინამოს ხავს შოთა ჭეიშვილი. მე სამივე მწვრთნელი მიმაჩნია, რომ საქართველოში არის ერთ-ერთი ძლიერი სპეციალისტი და შესაბამისად მათ, ну, მე ბათუმი მესმის ხა, რომ ამდენი წელი ევროს არბიტრაჟზე არ ყოფილა. ვთქვათ და ცოტა რთული ვითარება იყო ამ ხრი, მაგრამ მე ვთქვათ პიროვნულად რომ გამოვყოთ გეგუჩაძის და კაჭარავას, ამის ძალიან სერიოზული გამოცდილება გააჩნიათ. კეთილი დაშა, მოდი დავიწყოთ დინამოთი დავიწყოთ. კი ბატონო. და აღნიშნოთ თავიდანვე რომ ფაქტიურად ერთი თვის გუნდია დინამო, გეგუჩაძის დინამო არის ერთი თვის გუნდი. გუნდა თუ გახსოვთ, გია გეგუჩაძემ გუნდი ჩაიბარა წინა ჩემპიონატის დასრულებამდე ერთი ტურით ადრე. ერთი ტური ითამაშა, ბოლო ტური ითამაშა დინამომ, შემდეგ ითამაშა თასის ფინალი და მესამე ოფიციალური თამაში იყო გაბალასთან შეხვედრა. მოდი დავანათახმებთ, ერთ თვის განმავლობაში უმაღლეს რანგის წვრთნელი რომ მოიყვანო გაუჭირდა ამას გუნდის აწყობა, შეთამაშება და მით უმეტეს უეფას თასის თამაშების მოგება. მით უმეტეს ორივე მატჩის 10-10 კაცი შემადგენელი. შემდეგ გავარძალოთ სპარტაკის თემით. სპარტაკმა ღირსეულად ითამაშა ბოტოშანში, რუმინეთში. ჩამოვიდა აქ, აქაც ოპტიმიზურად იყო ფეხბურთელი განსხვავებული, ხმალი, მაგრამ როცა ცენტრალურ თავდამსხმელს საჯი აძევებს 9:30 საათის შემდეგ თამაშის დაწყებიდან, ხო? აი ეს არის. ამას ვერ ფრთნას დააბრალებ, ვერავის ვერ დააბრალებ. არის უბრალოდ აი იგივე მოუმზადებლობის გამო, უბრალოდ თავდამსხმელმა არიცის, რომ 9:30 საათში ორი ესეთი შეცდომა უნდა დაუშვას, რომ წვრთნელმა არ გაგაძლოს. Ну, ეგეთ парадокси ძალიან ისუათია. ხო, საჯმა არ გაგაძლოს. Ну, парадоксია, რომ 9:37 წუთში ცენტრალურ თავდამსხმელს აძევებს საჯი. საშნა. Ну, ბათუმის დინამოს, მოდი მე რახან კაჭარავაზე დავიწყე ჩვენ საუბარი. ჩემთვის ეს აბსოლუტურად გაუგებარი იყო, იმიტომ რომ ну, матчის ტრანსლაცია არ იყო დინამოს სვადევნები თვალზე შესაბამისად როდესაც სხვადასხვა ვებგვერდებზე თქვა ვაკვირდებოდი სტატისტიკას, მე-7 წუთზე ქონდა პირველი ყვითელი ბარათი და ისიც ჩემთვის ძალიან გასაკვირი იყო რომ მე-7 წუთზე თავდამსხმელმა და 37-ზე საერთოდ გაუგნებული დავრჩი როცა წითელი ბარათი, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი. კაჭარავა არ არის იმ ფეხბურთელთა კატეგორიას ვერ მივაკუთვნებ ვერაფრით, რომელიც გამოერჩა თქვა რაღაცა უხეშობით, რაღაც უხამსის აქციელებით და არასაფეხბურთო ქმედებით მინდორზე, იმიტომ რომ ეს ბიჭი წლების მანძილზე არის ასაკობრივ ნაკრებებში, ახლა ბატონ ალექსანდრე ჩივაძესთან, იქამდე ცეცაძესთან და მე მისი ასეთი რაღაცა არასაფეხბურთო ხასიათი არასოდეს არ დამინახავს მინდორზე. ერთი ნაკლი აქვს ლაშა ჩემი დაგურვებით და როგორც ჩვენ შევამჩნიეთ ჩვენ ამ ფეხბურთელს აქვს ერთი პრობლემა, თავიდანვე თუ არ წაუვიდა თამაში, თუ აიჭრა თავიდან და აიჭრის მიზეზი არის მილიონაერი. რა თქმა უნდა. დაწყებული მოედნის ხარისხით დამთავრებული ბუძზე თასმის არასწორად შეგვი. კი ბატონო. თუ აიჭრა ერთი, შემდეგ ნუ თავის კალაპოტში მოქცევა ძალიან ძნელია ამ ფეხბურთელს და აი ეს შემთხვევა იყო ალბათ ეხლაც ბოტოშანისთან მატჩისას. Ну, а სხვა მე ვერაფერს ვერ მივაწერ იმ ფაქტს, რომ 9:30 საათის შემდეგ ცენტრალურ თავდამსხმელს თანაც სრულიად ობიექტურად ატოვებინებს მატჩის საჯე თამაშს. კი ბატონო, გადავარჩიე. რა შეეხება ბათუმს? ლაშა, ბათუმს, ну, ამ შედეგს მე უფრო მივაწერდი გამოუცდელობას, ნეტო ფეხბურთელებს ატანაშვილის გარდა თუ არ ვწდები ბათუმის დინამოში. არ არის დღესდღეობით ისეთ ფეხბურთელი, რომელსაც დიდი ევროპული გამოცდილება ჰქონდეს. გუნდს არ აქვს სტადიონი, არ აქვს მოსამზადებელი პირები. ბათუმის დინამო ფაქტიურად თავიდან იწყებს თავის კარიერას, ახლა 10 წლიანი პაუზის თუ ჩავარდნის შემდეგ პირველად არის რომ აჭარის ხელისუფლებამ, ქალაქის ხელმძღვანელობამ გუნდს ყურადღება მიაქცია, ფეხბურთელები შეიქმნენ, წვრთნელებიც, ну, უმაღლესი მაღალი დონის წვრთნელები არიან, წვრთნელი და ნუ ალბათ უფრო გამოუცდელობის ბრალია. სხვათა შორის დავძენ რომ აქაც
ფეხბურთელი მაშინ გავიდეს ბათუმი ოღონდიას მარჩესას, როცა ანგარიში 0-0 იყო. თანაც ბათუმელები კაცნაკულები დარჩა, ეტყვა ბოლო იმედი ჯარიმა იყო მან ფეხბურთელი დააწევეს პეტუნაშვილი, ძაგვა პენალტი დანიშნა და შედეგიც. თუმცა პირველი დღის შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ძალიან ოპტიმისტურად იყო განწყობილი და პრინციპში ერაზე წინა ბლოკში სწორად აღნიშნა, რომ ამის საფუძველი ნამდვილად არსებობდა, იმიტომ რომ შედეგი თქვა ბათუმსაც და თბილისის დინამოსაც ძალიან კარგი ჰქონდა და შესაბამისად ცხინვალსაც ხა გასვით შეხვედრაში ნათამაშები ფრე, მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ძალიან ისეთ მისაღები შედეგია. კობა, ძალიან ბევრს საუბრობენ, მე არ ვიცი, ახლა თვითონ სამივე შეხვედრაში იყო წითელი ბარათი, დინამოს ჰქონდა პირველ თამაში წითელი ბარათი. მე ვთვლი, რომ ეს დასაფიქრებელი მომენტია, როდესაც სამი გუნდი თამაშობს და სამივე გუნდის ფეხბურთელი იღებს წითელ ბარათს. ლაშა, როცა მე ვთქვი, მოუმზადებლობის ბრალია ესეთი შედეგი. პირველ ყოვლისა, ეს ვიგულისხმო, რომ აქ მომზადებაში მხოლოდ ბურთის კარგად დარტყმა კარში არ იგულისხმება, ხო, დამეთანხმებით. აქ ფსიქოლოგიურ ფუნქციონალური მომზადებაც არის, ხო, რა თქმა უნდა. და უბრალოდ აი თოთაძის მაგალითი ავიღოთ, ეხა გუშინ რა დროს გააძევეს მოედნი და გაშლილი ფეხით ჯერ წავიდა ვარდნაში, პატკაჩი ასე ვთქვა და ეს არ იკმარა და წაქცეულმა მიაყოლა, საჯე არ გააძევებდა ეს მეორე ხელი. თან ახლოს იმყოფებოდა. იქვე იყო 2 მეტრში. კი ბატონო. აი ეგ იყო მიზეზი და აი ამაზეც სამუშაოა, რომ უნდა იცოდეს ფეხბურთელმა რა შემთხვევაში უხეშობს, რა შემთხვევაში ისეთ მსუბუქ ფოლს იღებს და რა შემთხვევაში რა მოყვება მის ამათურიმ. თუმცა მე აღნიშნე გადაცემის პირველ ნაწილში, რომ გველესიანის ეპიზოდისგან განსხვავებით თოთაძე აი ამ ქმედების გამო გასაძევებელი იყო. ხო, რა თქმა უნდა, გასაძევებელი იყო. მე უბრალოდ დიახ, მეც აღნიშნე გველესიანის შემთხვევა, რომ არსებობს თან ფეხბურთში მასპინძლის ფოლის მცნება ესეთ. როცა მსუბუქ ჯარიმებს მასპინძლის სასარგებლოდ და თან შეხებაც არ ყოფილა გველესიანის შემთხვევაში, რაც ეს თან საინტერესო. თან მოედნის ცენტრში, თან 0-0 ანგარიზზე, საჯს უბრალოდ შეეძლო თვალი დაეხუჭა ყვითელი ბარათს დაკმაყოფილებული. აქ არ გააკეთა ებრაელი მსაჯი იყო აქ პირველ თანში, იქ დააკეთა ფრანგმა მსაჯმა, აი ეს იყო მასპინძლის ფოლი ზუსტად, რომ მასპინძლისთვის ამოიღო ის წითელი ბარათი. კი ბატონო, კობა, ძალიან ბევრი საუბარი იყო ამ მატჩების ირგვლივ და მატჩორის აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ეს 16 გუნდიანი ჩემპიონატის გამო მოხდა ის, რომ ესეთი სახით გამოვიდნენ ქართული კლუბები. მე მაგალითად პირველი ტურის შემდეგ აღნიშნე, რომ 16 გუნდიანი ჩემპიონატი ჩემთვის მისაღები იყო, იმიტომ რომ თუნდაც ბათუმის დინამო ევროსარბიელზე გავიდა გუნდი, რომელსაც ვერავინ ვერ უწინასწარმეტყველებდა ამ შედეგს. სხვათაშორის დღეს გაკვირვებული დავრჩი კიდევ ერთი გამონათქვამით, რომელიც ესტაფონეს პრეზიდენტს ფლობელს ილია კოკაიას ეკუთვნის, რომელმაც დღეს პრესკონფერენცია გამართა და პირდაპირ თქვა, რომ სამივე გუნდის გავარდნა ევროსარბიელიდან ყოფილა 16 გუნდიანი პირველობის ბრალი. ნუ რა შვაშია დინამოს, ბათუმის და ცხინვალის გავარდნა პირველ ეტაპზე 16 გუნდიან ჩემპიონატთან ვერ ვაკავშირებ უბრალოდ. მე ბატონ კოკაიას და სხვებსაც, ვინც ხელი ჩასაჭიდათ, ასე ვთქვათ, 16 გუნდიან ჩემპიონატს ასახელებს ამ წაგების გადასაბრალებლად, ასე ვთქვათ, შევახსენებ 2003 წელს, როცა ევროსარბიელს პირველსავე ეტაპზე 4-ვე ქართული გუნდი დაემშვიდობა. 2003 წელს პირველ მესამე ეტაპზევე გავარდნენ თბილისის დინამო გავარდა ტირანასთან და ანუ ნუ დავივიწყებთ, რომ თბილისში დინამო 3-0 ტექნიკური მოგება ჰქონდა ჩათვლილი და ტირანაში 3-0 წააგეს და დამატებით დროში გავარდნენ. წააგო ქუთაისის ტორპედომ ლანსთან ქუთაისში, წააგო სამარცხვინოს, წააგო თბილისის ლოკომოტივმა გახსოვთა აოქთან და დამარცხა ბოლნისის სიონე, დამარცხა პაშინგთან, თუ არ მახსოვს. 2003 წელს, 2003 წელი ის წელი იყო ლაშა, როცა დამეთანხმა, ყველა დამეთანხმება, რომ შემადგენლობით სიძლიერით ის დინამო დღევანდელ დინამოზე გაცილებით მაღალ დონეზე. ყველა გუნდი პარალელი რო გავალო, ძალიან ძალიან კარგი ფეხბურთელები იყო, ყველა გუნდი იყო მაშინ
ამ გუნდებში, კი ბატონო, ეს არის გაცილებით ძლიერ დონეზე ვიდრე დღეს არის. Да, ეხა მთავარი ვთქვა, რომ 2003 წელს საქართველოს ჩემპიონატი იყო 12 გუნდიანი. Машин იყო მერაბ ჯორდანია ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ეს იყო პირველი მოწინააღმდეგე 16 გუნდიანი ჩემპიონატის. როგორც კი მოვიდა ფედერაციის სათავეში, მეორე წელსვე შეკვეცა გუნდების რაოდენობა და 2003 წელს იყო 12 გუნდი საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში. 12 გუნდიდან აი ეს 4 გუნდი გავიდა ევროსარბიელზე, 4-ვე პირველ წლებს ჯერ 4-ვე არ გავარდილა. და ხშე გოლის დივა, კი, ხო, მაგრამ ეს მაღაზე, ხო, ნუ რა თქმა უნდა, კი ბატონო. ესე, მაგრამ უბრალოდ აი 16 გუნდიანი ჩემპიონატი რატომ მოყავთ იმ საპირწონეთ, რომ კი ბატონო. სამა გუნდა პირველსავე ეტაპზე დატოვა ევროსარბიელზე, ჩემთვის გაუგებარი. კი ბატონო, ძალიან ცოტა რო გვაქვს დარჩენილი და მე აუცილებლად უნდა კითხო, გორის დილასთან დაკავშირებით, ერთადერთი ქართული გუნდი რომელიც შემორჩა ევროსარბიელს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ განაგრძობს გორის დილა შემდგომ ეტაპზე ძგავა, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მეტოქე ძალიან არასასურველი შეხვდა გორის დილას. ლაშა, აუც ვისურვოთ, რომ გორის დილამ არ გაიზიაროს ამ სამი ქართული გუნდის ბედი, მაგრამ ესეც სათქმელია ნამდვილად, რომ ქართული გუნდებიდან ყველაზე სერიოზული და ყველაზე რთული მეტოქე სწორედ გორელებს ერგოთ, ბელგრადის პარტიზანი, რომელსაც ჩემპიონთა ლიგაში აქამდეც ნათამაშები აქვს და წინა წლებში ერთ ნაბიჯში იყო ჯგუფურ ეტაპამდე. მე თავად ვარ ნამყოფი ბელგრადის პარტიზანის სტადიონზე და ну პირდაპირ შემეძლია ვთქვა, რომ მეტოქის გუნდებისთვის იქ ჯოჯოხეთი ხდება. კი. აქ ლაპარაკი არ არის გაბალაზე, ბოტოშანეს კონდა. ნიშნობა არ აქვს რა გუნდი ჩა. იქ არის არა გაბალაში რაც ხდებოდა ტრიბუნაზე. პარალელ ტრიბუნაზე. ბელგრადთან შედარებით ეს არის, რა ვიცი. ну უბრალოდ შედარებაც არ შეიძლება. იქ ნამდვილი ჯოჯოხეთი ხდება და იქ ფეხბურთელები როგორ თამაშობენ, მეტოქე გუნდის ფეხბურთელები ჩემთვის წარმოუდგენელია რა. რაღაც ну ერთი ტანკი არის ის მოედანზე. კი ბატონო, მე მაინც მინდა კითხო. მაგრამ გორელებს, გორელების იმედი მაქვს, მე გორელების მომზადების იმედი მაქვს და გორელების ფსიქოლოგიური მომზადების იმედი მაქვს. უჩასოსიაშვილი როგორც ტაქტიკურად არის ძლიერ სპეციალისტი, ესე ფსიქოლოგიურად და მას ეხერხება ფეხბურთელების შესაბამისად დამუხტვა. და ვიმედოვნოთ, რომ შესაბამისად განაცხობს თავის შეგირდებს და კი ბატონო, ну, საკმაოდ ისე სერიოზულად უდგება გორის დილა, სრული შემადგენლობები და ხელმძღვანელობაც 6 დღით ადრე ჩადის გუნდი ბელგრადში, რათა ну შეგუოს იმ გარემოს და იმ ატმოსფეროს, როგორც წესი, არა მარტო კლუბები, არამედ სანაკრებო დონეზე ჩვენ ჩავდივართ ხოლმე 2-3 დღით ადრე, მაქსიმუმ 3 დღით ადრე, თუ რამე განსაკუთრებული შეკრება არ არის რაღაც 10 დღიანი. სხვადასხვა შეგახსენებ შაშანწინ ლაშა, როცა გორს გიორგი დევდარიანი წვნე და დანიაში ჰქონდათ 4-5 მატჩი და შემდეგ იქ როცა გაიმარჯვეს, ერთ კვირაში უწევდათ ჰაი ხორვატიაში მატჩი, შემდეგ მეტოქე იყო ჰაიდუკი და გორელებმა პირდაპირ თბილისში აღარ ჩამოვიდნენ, დანიიდან პირდაპირი გადავიდნენ და ერთი კვირა იქ დაყვეს ხორვატიაში და შედეგზეც აისახა. კარგი, აი ძალიან მოკლედ. ვისურვოთ, რომ კი, აი მინდა რომ შეაფასო შანსები რა და რის ხარზე შეიძლება რომ გორის დილამ გამოთიშოს თქვათ პარტიზანი გათამაშებიდან. გორის დილა აი პირველ ყოვლისა ალბათ ფსიქოლოგიური მომზადების ხარჯზე იქ არ უნდა აყვნენ ალბათ, აი ემოციებს არ უნდა აყვნენ იქ, კომაგები იყვირებენ, რა ვიცი, ჯოჯოხეთს მოაწყობენ, ნამდვილად იქ შტურმი იქნება ყველაფერი, მაგრამ აი რა ვიცი, მე გორელების აი იმედი, ფსიქოლოგიური გაწონასწორობის იმედი მაქვს და ისე რომ გაუძლებენ იქ აურწნეხს და თბილისში სასურველ, თბილისში თუ გორში სასურველი ანგარიში ჩამოვიდნენ და მერე უკვე აქ მათიციან და მათმა ვაშკაცობა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, კობა ინასარიძე იყო ჩემი გადაცემის სტუმარი. ჩემთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, ვიდრე დაგემშვიდობით. მე მინდა მიმართო უბრალოდ გულშემატკივრებს, მიმართო თხოვნით, რასაკვირველია, ძალიან დიდი თხოვნით, რომ მაქსიმალურად შეეცადონ ბილეთების რიგში, გაუწიონ ერთმანეთს ანგარიში და შესაბამისად მოიხსენ ისე, რომ არანაირ ინციდენტს და ექსეს ადგილი არ კონდეს, რადგან იქ როგორც კადრებიდან ჩანს ქალბატონებიც არიან და მე ღრმად მწამს, რომ ეს ცოცხალი რიგი, ვიდრე დაიწყება ბილეთების გაყიდვა, მშვიდობიანად იქნება იქ შეკრებილი და შესაბამისად რაღაც გარკვეული პრობლემები იქ არ შეიქმნება. მე გეშთობით ორ შაბათამდე, თუმცა
ორშაბათის თემას აქვე შემიძლია დავაანონსო, ეს იქნება რა თქმა უნდა კვირა დღეს განვითარებული მოვლენები, ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმ თვალსაზრისით, რომ მოლოდინი არის უბრალოდ გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე მნიშვნელოვანი დღე. ბილეთები იყიდება მთელ მსოფლიოში, ბილეთები იყიდება მთელი პლანეტის მასშტაბით და არსად მსგავსი აჟიოტაჟი მე ყოველ შემთხვევაში არ შემიჩნევი არც ჩემპიონთა ლიგის ფინალზე, არც სხვადან არჩენ გათამაშა, არც მსოფლიო ჩემპიონატზე და ასე შემდეგ, რაც ხდება ჩვენთან. ასე რომ გემშვიდობით ორშაბათამდე, დიდი მადლობა ყურადღების კარგად ძალებად.